ქალაქ მცხეთის დამისამართება დაიწყო. ამ ეტაპზე ქალაქში დასრულებულია ქუჩების, დასახლებებისა და გზების პარამეტრების აღწერა. შენობა ნაგებობებისა და ბინების დანომრვას საჯარო რეესტრის მობილური ჯგუფები ასრულებენ, ხოლო სერვისების განვითარების სააგენტო ახალ მისამართებზე არსებულ საცხოვრებლებში რეგისტრირებულ პირთა იდენტიფიცირებას მოახდენს. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე ალექსანდრე თევდორაძე და სერვისების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარე იოსებ ბაღათურია მცხეთაში დამისამართების პროცესს ადგილზე გაეცნენ. მისამართების აღწერა ინვენტარიზაციის საველე სამუშაოებს აწარმოებს საჯარო რეესტრის მობილური ჯგუფი. ამ სამუშაოების დასრულების შემდგომ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო ახალ მისამართებზე რეგისტრირებულ მოსახლეობის იდენტიფიცირებას მოახდენს. სამისამართო სისტემის მოწესრიგების შემდეგ მოქალაქეებს გაუმარტივდებათ უძრავი ქონების რეგისტრაციასთან დაკავშირებული პროცედურები. დასახლებულ პუნქტებში აღარ იარსებებს усახელო გზები და ქუჩები, შესაბამისად მოქალაქეებს გაუმარტივდებათ გზების, ქუჩების და ბინების მიგნება.